ჩვენთან ყოფ პოლიტიკოსებს, ქალბატონებს ვთხოვს სწორედ ზოგადად მედიის მიმართ წამოწყებულ შტურმზე გააკეთონ თავიანთი შეფასება. რა სახიფათო თამაშთან გვაქვს საქმე ჩვენ? არა, მოდი უფრო ვიტყვი, რა სახიფათო თამაშთან აქვს საქმე თვითონ ხელისუფლებას და საით მიყავს ქვეყანა ამ შტურმით? ქალბატონ თამარ, რესპუბლიკური პარტიის სახელით მიუმართა პროკურატურას და დღეს მედიაში გავრცელდა ფაქტი დანაშაულის შესახებ. ხვალ სამუშაო დღეა და ველოდებით ამასთან დაკავშირებით რეაგირებას. გულისხმობთ იმ ინფორმაციას, რომელიც დავით საყვარელიძისგან და შემდეგ ნიკა გვარამიასგან მოვიდა. აბსოლუტურად, მე მინდა რომ ეს მაყურებელმა იცოდეს კარგად. ეს არის აბსოლუტურად საკმარისი იმისათვის, რომ გამოძიება დაიწყოს და ველოდებით ამაზე რეაგირებას, მაგრამ სამწუხაროდ იმედი დიდი არა გვაქვს, იმიტომ რომ ბევრი გამოძიება იწყება და არ სრულდება. ამიტომ ეს არის ნომერ პირველი საკითხი, მე ვფიქრობ ამ ეთერის შემდეგ, რომელსაც უნდა მივაქციოთ ყურადღება. მეორე, რაც ხდება ყველაფერი რუსთავიორთან დაკავშირებით და ეს საკითხი, რომ სასამართლოს დამოუკიდებლობა მედროვე მოსამართლეები უძლებენ თუ არ უძლებენ ამ ყველაფერს, ეგ აწყობს ხელისუფლებას საბოლოო ჯამში, რატო ისეთ შეგრძნება რჩება? ერთხელ გავაკეთე კომენტარი, რომ ხელისუფლება გადავიდა ძალადობის აქტიურ ფაზაში გადადის. ეს იმას ნიშნავს, რომ მას არ აინტერესებს სასამართლოს ავტორიტეტი იქნება თუ არა, მას არ აინტერესებს მის მიმართ საერთოდ ნდობა იარსებებს თუ არა. მთავარია მას ჰქონდეს ძალაუფლება და ალბათ მოსახლეობაში მალე ცოტა ხანში დათესავს შიშს. უბრალოდ არ გამოუვა, იმიტომ რომ არ გამოსვლეს არც მის წინამორბედს, არც იმის წინამორბედს და ასე შემდეგ. მაგრამ ეხლა რო შევხედოთ, რას აკეთებს? სამი დღეა ვითხოვთ მთელი საზოგადოება გადაება იმას, რომ გაასაჯაროს მასალები, ხო, გამოძიების მასალები, იმიტომ რომ ჩვენ დავიჯეროთ, რომ პროკურატურა იძებს და რას აკეთებს პროკურატურა? ასაჯაროებს მასალას, რომელსაც საერთოდ ვერაფერს ვერ ვიგებთ. აბსოლუტურად გაუგებარი ხდება ყველაფერი. ჩვენ ვხედავთ, რომ ეს არ არის მტკიცებულება, ჩვენ ვხედავთ, რომ საერთოდ ასეთი წერილის გაგზავნა მე შემიძლია, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არ არის მტკიცებულება. მე მინდა ეს მაყურებელმა იცოდეს. ამიტომ საბოლოო ჯამში რა იქნება? საბოლოო ჯამში, როგორც წინა შემთხვევებში, მოხდება ის, რომ ახლა მოსამართლეებს იტყვიან ალბათ, რომ ნუ მოგეთ არ დადასტურდა და დაიხურება საქმე, იმიტომ რომ არ არის ხელმოწერილი და მტკიცებულება არ იარსებებს და მოსამართლეები ალბათ დაშინდნენ ან შეცდომაში შევიდნენ და მოკლედ გადავა ეს ყველაფერი მოსამართლეებზე და ესეც ისეთივე გამოუძიებელი ანუ დახურული საქმე იქნება, როგორც სხვა მრავალი. და შედეგი რა? ისევ სასამართლოს ავტორიტეტს ადგება ზიანი. ამიტომ როგორც იყო კიდევ ერთხელ ვიხსენებ, არჩევნების წინ როგორც ნახეთ, თქვა რომ არაინტერესებს უბრალოდ მას სასამართლოს ავტორიტეტი. დღეს ის ამაზე არ ზრუნავს. ეს რო აინტერესებდეს მისი პოლიტიკური გუნდის ლიდერს, არ გაუშვებდა დღეს საკონსტიტუციო სასამართლოში? ხა ბოლოს და ბოლოს ერთი ადამიანის დასაქმება რა გახდა? მაინცდამაინც საკონსტიტუციო სასამართლოში რო არ გაუშვა, ყოფილი ვიცე-სპიკერი, დიახ, პირველი ადამიანი, რომელიც ყოველა გადაწყვეტილებაზე იმაშებოდა, რა ქვია, იღებ ამართლებდა ხელისუფლებას, როგორიც არ უნდა ყოფილიყო. ხა ის ადამიანი დღეს ანუ აქ ჩვენ შეგვიძლია ძალიან მარტივი დასმა გავაკეთოთ, რომ ხელისუფლება გადადის ძალადობაზე უკვე ღიად ყველა მიმართულებით. და მანან კობახიძე მონაწილეობას იღებდა იმ გადაწყვეტილებაშიც, რომელიც პარლამენტმა მიიღო ღამით, გავსოთ თქვენ, რომელიც დიახ საკონსტიტუციო სასამართლო ფაქტობრივად. ეხლა ამას დავამატოთ კიდევ სხვა მიმართულება, რაც ხდება საზოგადოებრივ მაუწყებელზე. ანუ არ შეიძლება არ დავეთანხმო, იმიტომ რომ ინტელექტში ნამდვილად უჭირთ, იმიტომ რომ ზუსტად იგივეს აკეთებენ ერთ-ერთში, რასაც აკეთებდა წინა ხელისუფლება, იმიტომ რომ თქვენ რო განახათ, მე არ ვიცი, ალბათ ნანახი გაქვთ ის ცვლილებები, რომელიც ვიღაცამ დაწერა, რომელიც მაუწყებლობის შესახებ კანონში უნდა შეიტანონ, აბსოლუტურად აბრუნებენ წინა კანონს, რომელიც გამოვასწორეთ და ვეცადეთ, რომ ყოფილიყო მეტნაკლებად ვაღიარეს, რომ პოლიტიკური ინტერესები არსებობს და ბალანსი. მაგრამ ეხლა ორი ადამიანია, რომელსაც სამეურვეო საბჭოდან გამოაქვს ამბავი, უბრალოდ ამბის გამომტანები არიან, იმიტომ რომ ისინი გავლენას ვერ ახდენენ გადაწყვეტილებაზე და დღეს უკვე ესეც არ უნდათ, იმიტომ რომ საქმე როგორ მიცა, აი მაგალითად რო გავყვეთ სამართლებრივად, რა ხდება დღეს საზოგადოებრივ მაუწყებლობაში. გამოდის ახალი დირექტორი, მისული არ არის, მთელ 10 წლიან ცოდვებზე ლაპარაკობს ამ ტელევიზიის და ლაპარაკობს იმაზე, რომ ახლა ყველაზე მნიშვნელოვან პერიოდში, როცა პოლიტიკური პარტიებს როგორც ალეკომ თქვა, სჭირდება საეთერო დრო, პლურალიზმი არ გჭირდება. ეს ამას ნიშნავს ცალსახად, რომ პოლიტიკურ პარტიებს არ უნდა ქონდეთ შესაძლებლობა იჯდნენ ეთერში. ამას აკეთებს ახალი დირექტორი, აჩერებს საზოგადოებრივ პოლიტიკურ გადაცემებს, რომლებს პირდაპირ კანონით დადგენილი ვალდებულება. ეს თუ გააჩერებს ახლა და ამას სამეურვეო საბჭო დაეთანხმარება, ეს იმას ნიშნავს, რომ სამეურვეო საბჭო მის მიერ დამტკიცებულ პრიორიტეტებს ვერ შეასრულებს. კანონით ეს იმას ნიშნავს, რომ სამეურვეო საბჭო რო წარსდგება პარლამენტის წინაშე, სამ ვერ წარადგენს ანგარიშს, სადაც ის იტყვის, რომ საკუთარი პროგრამული პრიორიტეტები აქვს შესრულებული. ეს არის პარლამენტისთვის შესაძლებლობა, ანუ პარლამენტი ასე დროს უფლებამოსილია სამეურვეო საბჭო დაითხოვოს.
ამის შემდეგ მას ხელფეხი აბსოლუტურად ეხსნება, შეიყვანს ვისაც უნდა საბჭოში, შეცვლის კანონს ყველაფერს და სისტემას ქნის სრულად გაუმჭვირვალეს, ანუ არ უნდა ამის გამომტანი არსებობს, ამიტომ აღარ მიგვი. ამიტომ რა სულიან კიდევაც მოაპარაკოს იმაზე, რომ არ არის პრობლემა კრიტიკული მედია და ასე შემდეგ და უკეთესი შეგიძლია გააკეთო, რატო უნდა დავხარჯო ზედმეტი რესურსი, იქიდან იმ ორ ადამიანს მოაშტობენ, აქიდან ჩვენს შეიძლება შეგვიზღუდონ ეს შესაძლებლობა, ეს ერთადერთი ფანჯარა, არა, ვერ გააკეთებენ, იმიტომ რომ ბოლოსდაბოლოს ადამიანებს სიტყვის თავისუფლებისთვის წვავდნენ და დღეს უკვე სხვა ვითარებაა და სხვა ეპოქა. სიტყვის თავისუფლება თავისას აკეთებს და ეს წარმოუდგენელია საერთოდ ამის წინააღმდეგ სრულად. და რაც თავარია საზოგადოებრივი მაუწყებლის შემთხვევაში, ნაზღაიძის შემთხვევისა არ იყოს, ეს არ ხდება ვიღაცის კერძო კომპანიის ფულით, არამედ ეს ყველაფერი ხდება ჩვენი ფულით. წარმოიდგინეთ 40000 გვახდევინებს დღეს გენერალური დირექტორი იმისათვის, რომ ტელევიზია არ გქონდეს. ჩვენ ხო ვიხდით 40000-ი არა, კაცო 40 მილიონს ხო? 40 მილიონს ვიხდით იმისათვის, რომ ტელევიზორში გადაცემა აღარ იყოს. საზოგადო ტექნიკარო შევისყიდოთ, მაგაშიც გვაქვს ფაქტობრივად. ხო, ნუ დიდი მადლობა. შეისყიდა მოსახლეობა ფაქტობრივად. მოსამართლეს ჩვენ ხანს უხდით ბიუჯეტიდან ფაქტობრივად გვახდევინებენ, ასე ვთქვათ, მოვისყიდეთ მოსამართლე ჩვენს გაგურიეს, ჩვენ დაუნებურად ამაში. ტელევიზიას უხდით 40 მილიონს და მომდევნო წლის განმავლობაში როგორც მინიმუმ უნდა ვუყუროთ მექანიკურ გადაცემებს. რო დღეს ჩვენ გვაცნობეს, დღეს კი არა, გუშინ პრეზენტაციის დროს გვაცნობეს, რომ 40 მილიონი უნდა დავხარჯოთ, მაგრამ ეთერი აღარ გვექნება, უბრალოდ აღარ გვევილაპარაკებთ. და ასეულობით ადამიანი დარჩება უმუშევარი. რაც თავარია, თვითონ იმუშავებენ და ხელფასს აიღებენ. ესეც დარჩება და აი ასეთი აი ეს არის კომპლექსური საკითხი. აი ძალიან შორშელიყო წავიდეთ. ყველა სფეროში ხდება. ამიტომ ვლაპარაკობ, რომ ძალადობის აქტიური ფაზა იწყება და ეს არის პრინციპში ყველაზე დიდი შეცდომა, რაც შეიძლება ნებისმიერ ხელისუფლებას. დიდი მადლობა. და ეს ხდება ყოველთვის მეორე ვადით უკვე, როცა ირჩევნა ხელისუფლება. სავარაუდოდ ამ კვირაში პარლამენტი განიხილავს უსაფრთხოების, ანუ ეგრეთ წოდებული მოსმენების პაკეტს, რომელიც არის კატასტროფული. აქამდე არ ჰქონდა დაკანონებული ხელისუფლების უფლება შესულიყო მობილურ ოპერატორებში შემოწმებინა და დაეჯარიმებინა. დღეს ის ამ უფლება მოსილებას იკანონებს. ამიტომ მე ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემა, კრიტიკულად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დღეს ყველა მახსენა აქვს უსაფრთხოების სამსახურის გავლენა და ძალა და ნუატყუებენ მოსახლეობას თითქოს ძალიან პროგრესულ კანონს იღებენ. სამარცხვინოა, კატასტროფულია ის, რასაც საზოგადოება თავს.